მოგე სალამი ჩემო მეგობრებო მე ვარ crazy mate და დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ clash royale მეგობრებო გავხსნათ ეს chest-ები ვიუცებ მოითხოვა ბევრმად კომენტარებში დამიწერეს რომ არ დავიწყო clash royale და რა თქმა უნდა არ დავიწყებ გადავიდებ ამ chest-ები ისევ გავხსნათ მეგობრებო მოდით ეს ფრი chest-ი გავხსნათ და ეს ახლა silver-ი გავხსნით ეპიკები ამოგვივიდა ორივეში მშვენიერია ნამდვილად არ არის ცუდი და ახლა გავხსნათ მოდით მეგობრებო magical chest-ი რავიც ამოვიდეს ლეგენდარი არ არის გამორიცხული რა თქმა უნდა გოლდი 751 ბარბარიანი 10 მეგამენიუმი 2 ვალკირი 4 გობლინი 67 ლინსი 1 დარკ გობლინი აღარ არის ლეგენდარი რა თქმა უნდა ეპიკი როგორც ისაა როდესაც ამოდის ბოლოს წინა ქარწლები კი მაშინ არის ლეგენდარი შეომიყურებო და უნდა გაჩვენოთ ეხა ისეთი შეტევა რომელსაც შეიძლება არ დაიჯეროთ ან ასე ვთქვათ დაუჯერებელია მაგრამ მინდა განახლოთ ეს კლანი რომელიც არის ჩემი გთხოვთ შემოხვიდეთ და გასუფთავდება კლანი ეხა ცოტა ხანში იმიტომ რომ ვინც არ აქტიურობს უნდა გავარდეს კლანიდან მოგიწოდებთ რომ შემოხვიდეთ სახელი ჩანს და აი ეს შეტევა მეგობრებო გთხოვთ კარგად ადემეთ თვალი მეგობრებო რავი რაღაც სასწაული შეტევა გამომივიდა უყურეთ თქვენც მიხვდებით როგორც ვთქვით ოვერტაიმში ვინც პირველი განადგურებს მოწინააღმდეგის ერთ ფაზას მაინც ისიგებს ხო აქ იყო ოვერტაიმი მეგობრებო და თქვენ წარმოიდგინეთ ერთ-ერთი თაური ქონდა აღებული და ეს მეორე თაური ავიღეთ მეგობრებო ერთდროულად დიახ ერთდროულად და დამთავრდა ნიჩია 2-2 მეგობრებო ფრე ნიჩია რა გობიშით ხო დამთავრდა ფრე და რაღაც უჩვეულო აი როგორც ხარ გამოუშვა ამ პროგრაიდერი საკმაოდ დავაკლებს ახლა როგორც ჩანს აქ დავუსვით ელექტრო ვიზარდი რომელიც არის ძალიან მაგარი კიდევ ერთხელ მეორებ შეიძლება ვიყიდო კიდევაც იმიტომ მაქვს 50000-ზე მეტი გოლდი და თუ ამივიდა მინდა რომ გადავიყანო მეორე ლეველზე ჩვენი ვიზარდი ნუ ახლა აქ დავუსვით რა თქმა უნდა ელექ ბარბარიანებს ძალიან უწოს ეს კარდი არის უძლიერესი კარდი მეგობრებო დამეზღუნეთ თუ გაქვთ გააზრიერეთ და იხარეთ აუც ძალიან უძლიერესია ჯემატო ერთ დარტმით ძალიან ბევრს აკლებს ნუ აქ იხმარა ტორნადო ყვილად ასე რომ თქვათ ყვილად იხმარა ნამდვილად ნუ ახლა ჩვენ შეგვესოს დავაცადოთ ცოტა რა თქმა უნდა გასაკვირველია აჰა დავაცადოთ შეიცოს და დავაცადოთ ეს აის სპირიტი და ვალკირიე დავაცადოთ წინ მოდით მეგობრებო და ვიზარდი დავაცადოთ რა თქმა უნდა ვიზარდი მაგარია სამი როგიდეს სამი ელექსირი ის 4 იგი იგი იქნება რა უძლიერეს უბრალოდ ცოტა 4 როგირს მეტი ელექსირი უნდა რადგან აის ვიზარდს უნდა 3 და მაგით ჯობია მხოლოდ და მხოლოდ თორე ერთი ერთზე აის ვიზარდს რა თქმა უნდა დაჯაბნის ჩვენი ელექტრო ვიზარდი აქ ამ თავის კარტებს კარგად ხმარობს ნუ ერთი ის ერთი ერთი ვარ აი ხატა ხა ერთი ჩვენმა ელიტ ბარბარიანმა რაც მშვენიერია ჩვენთვის კარგი აქ დავუსვით აი სპირიტების გამოუშვა გობლინები კი არა ჰომრაიდერი ბოდიშით ვალკირიე დავუსვით აქ რადგან შეაჩეროს მუშკეტებიც და ბარბარიანები გამოუშვა ჩვენს დავუსვათ ეს ელიტ ბარბარიანები და ლოგი რაღაც ვერ დავმოყვა მე როგორც ვთქვით ყავს ლოგი და პირნას მოიხმარე არ ვიცოდი რა უნდა მეკნან ამდილად ასე რომ ვქოთ არ ვიცოდი ეხმარება ჰომრაიდერს რაც შეეხება არ ხმარო მეგობრებო უდონატე აქ ყველა გახარჯა ეს კარტი უდონატე ხავს ჩემს კლანებს ასე რომ ვქოთ და არ ხმარო მეგობრებო ასე რომ თუ შეგვყავთ ჩვენ კლანში აუცილებლად დავიდონებთ ოგრაიდეს მეგობრებო შემოდით გელოდებით და იმედია აქტიურად ითამაშეთ რადგან ცოტათი გიჭირს კლანის ჩესტის აუცილებლად ასე რომ ვქოთ მაგრამ წინაზე ავავსეთ მეგობრებო თუ შეგვყავთ აქტიური კარტი მოხარული ვიქნები აქ დავუსვით რა ბარბარიანები იმედია აიღებენ კი ბატონო მაგრამ გამოიწვა ჩვენი ბარბარიანები და ლოგიც იხმარა ჩვენ ცოტა ჩემი და იმასაც ცალ ტაუერს მეგობრებო ჰოგრაიდერი გამოიწვა შევანილოთ ცოტათი ისრეც გამოიწვა არ ვიცი რატო მაგრამ ცოტა ვარ გაჩერილი საწყობ და აგვიღო კი აგვიღო აი არა ვერა ვიღო კარგია კარგია აღარც მახსოვს იმიტომ რომ ზუსტად ხო არ მომახსოვრები ამ შეტევას რა უხდა და როგორ მოხდა ზეპირად არ ვიცი რა თქმა უნდა გასაკვირველია ვალკირია დაუსვით ჯერჯერობით იმას არაოღია და აი როგორც ვიღებთ დაიწყოა ეს ვალკირიე მაგრამ დაუსვით ჩვენ ბარბარიანები და ოვერტაიმში ერთ-ერთი უყურეთ მეგობრებო აი
ზუსტად ერთი და იგივე დროს ავიღეთ, მეგობრებო, ნახეთ. და არ ვიცი რა, რაღაც სასწაული შეტევა გამოგვივიდა. და დამთავრდა 1-1 ბოდიშით, მეთავში თვი, 2-2 დამთავრდა მეთქი, მაგრამ დამთავრდა 1-1 ოვერტაიმში, მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ. რა ვიცი, ნუ სულ ეს იყო, მეგობრებო, იმედია, მოგეწონათ ვიდეო, დააკომენტარეთ, დალაიქეთ, ალბათ, კომენტიც და მომავალ შეხვედრამდე.